ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. როგორ აფასებთ მიხეილ სააკაშვილის ოდესის გუბერნატორად დანიშნას? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ახალციხეში ადგილობრივ მოსახლეობას მიმართა. კაი კაცი არსად არ დაიკარგება. ალბათ საჭირო იყო იმ თანამდებობის ეკაცი და მითო წაიყვანეს. აქ ვერ გამოიყენეს. ჩვენი ცხოვრება ლამაზად წავიდო და ეგრო ყოფილიყო, მაგრამ ჰა? ალბათ ეგრე იყო საჭირო და როგორც ასეა, იმას მთელი საქართველოსთვის სხვა უღალატია. უბრალოდ მართალს იძახის, გინდა ყოფილვარ იმის ქუჩა, მატროსოვის ქუჩაზე მჯდარ ვარ და გინდა საქართველოს მოქალაქეობა მქონია. აიძულეს. ალბათ ეტევინა საქართველოს მოქალაქეობა. აქედან გააძევეს და სხვა გზა არ ქონდა ალბათ. საქართველოში ვერ შემოდიოდა და. თავი საქმეა როგორც უნდა ის ექნას კაცო. მე მაგალთად დადებითად. სააკაშვილთან პრობლემა არა მაქვს, მაგრამ ვიცი როშვილო სიმართლე გინდა უთხრა, ყველა თავის ძიბეზე არის. სხვა რამე არ მიშემიზე არ უთხრა.